ეკონომიკური პოლიტიკა, შესაძლებლობები და გამოწვევები, მნიშვნელოვანი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი და განსხვავებული მოსაზრებები. ყველაფერი, რაც ეკონომიკას, ბიზნესს, ფინანსებს და ჩვენ გვეხება. რა, როგორ და ვისთვის? ეკონომიკის მთავარ კითხვებზე პასუხი გადაცემაში ეკონომიქსი ირმა ებრალიძესთან ერთად. საქართველოში ჩინეთიდან ავტომობილების იმპორტი გაურმაგდა, რამდენად უწევს კონკურენციას ამერიკულს და ევროპულს და შესაძლებელია თუ არა ავტოპარკის განახლება ჩინური ავტომობილებით. ფასი, ხარისხი და ნდობის ფაქტორი, რით არის განპირობებული საერთაშორისო ბაზრებზე ჩინურ ავტომობილებზე მოთხოვნის ზრდა, რა ხდება ამ კუთხით ქართულ ბაზარზე? პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიქსი, სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. გამარჯობა, დღეს ამ თემებზე ჩვენი გადაცემის სტუმარია სენა ავტოჯგუფის ხელმძღვანელი გია ალიხანაშვილი. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიქსში. გამარჯობათ, ბატონო გია, დიდი მადლობა, რომ ხართ გადაცემის სტუმარი. სტატისტიკას რაც შეეხება, სტატისტიკით დავიწყოთ, წლიურად ჩინეთიდან ავტომობილების იმპორტი არის 68%-ით გაზრდილი, ვგულისხმობ 2024 წელს, თუმცა თუ ავიღებთ ერთეულს, ეს არის 2974 ერთეული, ხოლო 2023 წელს 1769. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ გაიზარდა ჩინურ ავტომობილებზე მოთხოვნა ქართულ ბაზარზე. სტატისტიკას თუ დაუჯერებთ, ეს მაინც და მაინც დიდი ციფრი არ არის. აქ სანახავია რამდენი დარეგისტრირდა საქართველოში და რამდენი უკვე დადის და გზებზე დადის. ამას ხელს უწყობს როგორც წესი ელექტრომანქანებზე თუ ვლაპარაკობთ, დამტენების ინფრასტრუქტურა ნელ-ნელა ვითარდება. მაგალითად 23 წელს ძალიან ცოტა იყო. ეხლა კომპანიებმა დაიწყეს განსაკუთრებით დიდმა კომპანიებმა, როგორც არის თქვათ სოკარი, ვისოლი და თავის ბენზინგასამართ სადგურებზე დაიწყეს ამ დამტენების დაყენება, რაც დადებითი მომენტია და აი მოთხოვნის გაზრდაზე თუ ლაპარაკობთ, ეს არის ერთადერთი მნიშვნელოვანი საკითხი, როცა ადამიანმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება იყიდოს თუ არა ელექტროავტომობილი. ჩვენ ვიძახით, რომ როგორც სენა ავტოჯგუფმა 2016 წელს პირველი ჯაკის ელექტროავტომობილი შემოვიყვანეთ. მაშინ მხოლოდ ჩვენი ავტომობილი და ერთი ავტომობილი ორი დადიოდა ბაზარზე და ფიქრობდით, რომ ეს იყო მომავალი, თუმცა პანდემიის მერე გამოჩნდა ეს მომავალი, როცა ვნახეთ, რომ ჩინურმა მხარემ თავისი ბაზარი გახსნა. ეხლა ეს რას ნიშნავს? აი ეს ცოტა ისტორიული რო ვთქვათ და რატომ მოხდა ესეთი ექსპანსია? საქართველოზე მე ვიტყოდი ყველა ცოტა. მაგალითად მეზობელ ქვეყნებში ორჯერ და სამჯერ მეტია შესული უკვე, იმიტომ რომ მე მათ მოასწრეს ინფრასტრუქტურის განვითარება. ზოგადად სოფლიო ინდუსტრიას რო შევეხოთ ჩინურ ავტომობილებთან დაკავშირებით. თავიდან ჩინეთში იყო ბაზარი დაკეტილი, არ შეიძლებოდა ექსპორტი. და ეს იყო პირველი მოლაპარაკებები დიდ კომპანიებთან, დიდ წარმოებლებთან, როგორც იაპონურ, ასევე ამერიკულთან, რომ ერთობლივი წარმოება იქნებოდა ჩინეთში და ამ ერთობლივი წარმოების ავტომობილებს გაყიდნენ მხოლოდ ჩინეთის ბაზარზე და ექსპორტი არ შეიძლებოდა. დაკეტილი იყო პანდემიის 21 წლამდე. აქ ერთობლივი წარმოება იგულისხმება ეს გიგანტები, ევროპული, ცნობილი ბრენდები. დიახ, შედიოდნენ იქა, ერთობლივ ჩინურ კომპანიებთან აკეთებდნენ ამ ავტომობილებს და ადგილზე ყიდნენ. რამდენიმე ხნის მერე, ნუ როგორც ხდება, ყველა მისწავლა ამ ადგილობრივებმაც და თქვათ იმ ქარხნებაც, რომელიც აკეთებდნენ, თავიანთი სახელები დაარქვეს იგივე მანქანებს და რა უნდა ექნათ ახლა ადგილობრივზე ხო გაჯერებული იყო და მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მათ მისცეს უფლება ექსპორტზე გაეტანათ ეს და გაიხსნა ბაზარი. გაიხსნა ბაზარი რას ნიშნავს? იგივე ავტომობილი დაბალი ფასით. იგივე, ანუ გულისხმობ ევროპული ბრენდის მაგალითად ავტომობილი ჩინეთში აწყობილი და განსხვავება რა იყო ამ შემთხვევაში? ფასი მხოლოდ. დიახ, იმიტომ რომ თუმცა ბრენდი იგივე. მოდელი იგივეა, შესაძლებლობები იგივეა, სხვა სახელი ქვია, ფასი აიაფი. ესე დაიწყო ყველა კომპანიაში. ეს რატომ წაახალისა კიდე ცალკე მთავრობამ, ჩინეთის მთავრობამ, რომ ელექტრომობილების წარმოებას ვინც იწყებდა, აფინანსებდა იმ ქარხანას. შესაბამისად, გამოვიდა, რომ ევროპასაც და ამერიკასაც გაუსწრეს ელექტროავტომობილების წარმოებაში. გარდა იმისა, რომ საკუთარი მოპოვება აქვთ ლითიუმის და ბატარეების საწყობად იქვე შეუძლია და საქართველოში კი არა, ვერსად ვერ გააკეთებ ამ ბატარეას, ყველა მან ყიდულობს. შესაბამისად, მანქანის საწყობაც იქვე აქვს და გამოვიდა, რომ იგივე მოდელი უფრო იაფია, ვიდრე ამერიკაში ან ევროპაში აწყობილი. იაფი მუშახელიც ერთვის ამას, ამ ყველაფერს. ნუ ეგრე აღარ არის, სხვათა შორის, ვთქვათ, ჩვენ 10 წლის წინ დავიწყეთ ჩინეთთან მუშაობა და აი თუ მაშინ $100 იყო ხელფასი, ეხლა $1000-ია. ისე რომ ესეც წამოვიდა უკვე წინ და გაიზარდნენ ფაქტიურად არ ვიცი, ყოფილხართ ერთი 50 წლის წინ არიან ევროპაზეც კი ისეთი წარმოებები აქვს. და რა მოიმოქმედეს ამ დროს ამ ევროპულმა ბრენდებმა, ფაქტია და ამერიკულებმა, იმიტომ რომ ფაქტია, რომ მათი კონკურენცია ფასით მოხდა და არჩევანი გაკეთდება ჩინეთში აწყობ. ხო, ფაქტიურად აწყობილი. რაიმე შემზღუდავი რეგულაციები. ამათი მოდელები გამოიყენეს, თავიანთიც გამოიგონეს. აი იქირავეს იტალიური და ამერიკელი და ევროპელი და დიზაინერები და წაიყვანეს, გადაუხადეს ფული და თავიანთ მოდებსაც აკეთებენ უკვე დამოუკიდებელს. ეს BYD კომპანია ამ შემთხვევაში. BYD არა მარტო BYD, 100 ბრენდია დღეს ჩინური, საიდანაც ბოლო 3 წელიწადში 30 დაიკეტა, 70-მდე კიდე მუშაობს და ესე ჩანაცვლებები ხდება. რაც გააკეთა ერთ-ერთმა დიდმა კომპანიამ, ესეც სხვათა შორის ლოკალური კომპანია Chery ასეთი, რომელსაც ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ და ჩვენ რო გავაკეთებთ მაგალითად ადგილობრივი ქართული ბრენდის სენა, ორი ავტომობილი, ორი მოდელი გვყავს უკვე, ამ ქარხანას ერთად მუშაობთ. რას ვაკეთებთ, რომ მათ აქვთ ეს შესაძლებლობები, თქვენ თუ გაქვთ ფული და დიზაინი, მიდიხართ უკვეთავთ ამ ქარხანაზე, თქვენ ბრენდს აკეთებთ. დღეს საქართველოში კი არა, მსოფლიოში უკვე წარმოდგენილია ამ ქარხანაში ჩერის ბაზაზე დამზადებული 8 მოდელი უკვე 8 სახელით. შესაბამისად, ეს ძირითადი ქარხანა მუშაობს, მაგრამ თავიანთ ბრენდებს აყალიბებენ სხვადასხვა ქვეყნისთვის. ასევე აკეთებს ბევრი სხვა ადგილობრივი ჩინური კომპანია. და რაც შეეხება დობის ხარისხს, იმიტომ რომ ჩინურ პროდუქციაზე ძალიან ხშირად ანუ ამ მანქანას არ გულისხმობ ამ შემთხვევაში, ზოგადად როდესაც გვესმის რომ ჩინურია, აქ ხარისხის პრობლემა დგება და იაფია და ასე შემდეგ. აი მანქანების შემთხვევაში, ანუ როგორ უნდა მოხდეს, რომ ეს ნდობა ქონდეს მომხმარებელს, რომ დავუშვათ ის არანაკლებია ან ევროპულ ან ამერიკულ მოდელზე. ან აღნიშნე რომ წენა ავტოჯგუფი იყო პირველი, ვინც ჩინურ ავტომობილებზე დაიწყო მუშაობა 2010 წლიდან დავიწყეთ. რამდენიმე ჩინური კომპანია შემოვიყვანეთ და ძალიან დიდი შრომა დაგვჭირდა იმისათვის, რომ დღეს აღარ გვეკითხებიან უკვე ჩინურია და ვარგა. აი ეს კითხვა მოხსენით. როგორ მოხსენით? ძალიან დიდი მარკეტინგული მუშაობით და გაგვიმართლა იმ ბრენდმაც, ვისთანაც ვიმუშავეთ, ჯაკ მოტორსთან მუშაობთ. Skywell-თან მუშაობთ, ჩვენი ბრენდი გავაკეთეთ. ამ ბრენდების ბაზამ და აი ხო ვთქვი რომ 16 წლის მერე ის მანქანები კიდე დადიან, ესე იგი 5-6 წელი რომ ავტომობილი ივლის ბაზარზე, ხო აქ ნდობის მომენტი უკვე ჩნდება. შეიძლება ახალად გაჩენილ რაღაც მოდელს ან ბრენდს არ ენდოდა ან ეჭვი შეგეპაროს, მაგრამ როცა ვუყურებ რომ 60 წლის კომპანია ვთქვათ მაგალითად ჯაკ მოტორსი და იგი უშვებს დიდი ხანია მანქანებს, აქ ნდობის მომენტზე რა თქმა უნდა მარკეტინგი ძალიან ბევრი დავხარჯეთ. რომ ეს აგვეწია და შეგვიწყო ხელი თვითონ ხარისხმაც. ახლა საბოლოო ჯამში ჩვენ რას ვაკეთებთ ხო? მყიდველები. ფასი და ხარისხი. ხო. ფასი და ხარისხი თუ გაკმაყოფილებს და ის თემა მოხსენით, რომ ჩინურია და ვარგა თუ შეკითხვა თუ ამას ხსნის გარანტია. გარანტია რას ნიშნავს? თუ გარანტიას აძლევ იგივე რასაც სხვა ბრენდი, მაგრამ იაფი ხარ, ადამიანი ფიქრობს 4-5 წელი მაინც უნდა ყავდეს გარანტია აქვს, თუ გაფუჭდა უფასოდ უკეთებ. შესაბამისად ამ თემას ხსნის რა ოფიციალური წარმომადგენლობა. დღეს რაც ხდება ბაზარზე ჩინური ავტომობილებიდან, რამდენიმე ვართ ოფიციალური. დანარჩენი ვისაც უნდა თქვენც რომ მოგინდათ ჩინეთში იყიდეთ, ჩამოიყვანთ ივლით, მაგრამ მას ექნება თუ არა შემდგომი მომსახურება, რაც რისიც რა თქმა უნდა ადამიანი უნდა ფიქრობდეს, რომ რამე რომ მოვიდეს ამ მანქანას და მარტო აი სერვისი როგორ არის? ხო, ავტოსერვისს ვეძახით, ხო, გაყიდვების შემდგომი მომსახურება. ახალი ევროპული ან ამერიკული რო იყიდოთ და ახალი ჩინური შეიძლება იმათაც ქონდეს რაღაც ამას მიშურ რკინა. შესაბამისად აუცილებელია რომ ხალხმა იცოდეს რომ უნდა შეიძინონ ავტორიზებულ დილერებთან, იგივე ელექტრომობილები, იგივე ჩინური და იგივე სხვაც და ექნებათ გარანტია და გარანტია ეს იმის მაქნისია რომ თუ რამე ქარხნული დაზიანება იქნება, მას უფასოდ მიიღებ, უფასოდ გაიკეთებენ. ჩვენ მანქანაც შეგვიცვლია, მაგალითად მანქანა გამოგვირთმევია თუ რამე ესა აქ და მიგვიცვია ახალი და მე იმას ვაკეთებთ და ქარხანასთან მუშაობთ. ანუ ძირითადად დილერები აქ საქართველოში ახალ ჩინურ მანქანებზე მუშაობენ და მეორადი ბაზარი არ არის. ჯერ არ არის. რატომ? იმიტომ რომ თვითონ ჩინეთშიც ახალია ეს თემა და შესაბამისად ჩინეთის მეორადი ბაზარი ახლა იწყებს განვითარებას. ამიტომ იქ რო განვითარდება და აი როგორც ამერიკიდან მოაქვთ, მაგალითად ჩვენებს და მე დაიწყენ უკვე ჩინეთიდან წამოღებას, რატომ? იმიტომ რომ იაფი იქნება უფრო ვიდრე ახალი, ხო? აი მერე ჯერ არ არის ესეთი თემა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ აი თქვენ რო ახსენეთ, ისეთი ბრენდები, რომელიც ბაზარზე ბევრი იქნება, იმათ გაუჩნდებათ ის მეორადი ბაზარი. ესე იგი, ვინც ბევრს გაყიდის, რომელი მოდელიც ბევრი გაიყიდება ადგილობრივად, იმათი მეორე ბაზარი გაჩნდება, იმიტომ რომ მერე იყენებენ დაშლილის და ნაწილებს და ამის პრობლემა აღარ არის. და მაინც როგორ ფიქრობთ, ახლა ჩვენ კი ვთქვით სტატისტიკა, რომ არც ისე დიდია და ჯამში ეს საქართველოში 2024 წელს ჯამში შემოვიდა 207,599 ავტომობილი და აქედან ჩინეთზე იმპორტის 1.5% მოდის. როგორ ფიქრობთ, მაინც აქვს პერსპექტივა ამ ჩინური ავტომობილების ბაზარს, ანუ სამომავლოდ ავტოპარკის განახლება საქართველოში ხა არავინ არ დაობს იმაზე, რომ ბაზარი, ავტობაზარი არის მოძველებული და საკმაოდ არაერთი საკანონმდებლო ცვლილება იყო ამასთან დაკავშირებით. საკანონმდებლო თემაზე პირველად შეკითხვაზე გეპასუხებ. მალე ყველაფერი იქნება ჩინური. როგორც დღეს გვაქვს ელექტრონიკა თუ მობილურები თუ ტანსაცმელი თუ ყველაფერი ჩინეთი, ბანგლადეში, აზია იქნება ტაივანი, ტაილანდი, აი ყველაფერი იქნება მან. ეს კონკურენციის იმიტომ რომ ჩვენ უყურებთ ახლა რომ იყურება ქარხნები ევროპაში, ავტომობილები და გადადის ჩინეთში, დიდი ბრენდები გადადიან, Mercedes-ი, Volkswagen-ი, ყველა გადადიან. ჩინური, აი ეს ხო არ ნიშნავს რომ ჩინური, ეს არის ჩინეთში აწყობილი ბრენდი. იგივეა. იგივე. ჩინეთში დამზადებული, მოდი ეს შევხედოთ, ხო? ჩინეთში მზადდება ერთ-იგივე ქარხანაში, სიტყვაზე იგივე ჩინური სახელით მან ავტომობილი და იგივე ცნობილი სახელით. და როგორ უნდა განასხვავო? ხელები იგივეა, რობოტები იგივე, ყველაფერი იგივეა. და როგორ, მაგალითად Mercedes-ი, როგორ უნდა განასხვავო? Mercedes-ი რადგან ის ლოგო ექნება, იქნება 10,000 ძვირი, ვიდრე იგივე მანქანა, ვთქვათ, მიახლოებით უკეთეს ფასში შეგიძლია იყიდო. რა თქმა უნდა, დიზაინის ცვლილება ძალიან მინიმალური ცვლილება ხდება და ნუ აი ესე. განსხვავებაც კი და შემდეგ ამ ბრენდებს, თავად ამ ცნობილ ბრენდებს არ ექნებათ ამაზე პრობლემა, რომ თავისი სახელი დაუშვათ. მან როგორ არის, ესე იგი, ისინი თავიანთ მოდელებს გამოუშვებენ და იგივე შასიზე, ესე იგი ძირითადი რაც არის, ხო? თავიდან ის ჩინური მხარე შეუძლია დიზაინს შეცვლეს, ხო? შასი იგივე იქნება, დრავი იგივე იქნება და საბურავი იქნება, ყველაფერი იგივე იქნება. დიზაინი იცვლება და სახელი. ანუ სახალხო მანქანები ხდება, შეიძლება ითქვას, რომ ეს ცნობილი ბრენდები, რომელიც ახლა გადავლენ, იმიტომ რომ ვეღარ უწევენ კონკურენციას. ტესლა მაგალითად? ტესლაც შანხაიში გამოდის უკვე. მაგიტომ მოუწია ტესლას ფასების დაწევა. ვეღარ გაუძლო კონკურენციას, რომელიც არის ჩინეთში ადგილობრივად და სხვადასხვა ტესლას ქარხანა რო გაიხსნა, მაშინ ღირდა მაგალითად Model 3 ღირდა $55,000, ეხლა შეგიძლია 35,000. ჩინეთში აწყობილი? ჩინეთში აწყობილი. ანუ ყველა ეს ცნობილი ბრენდები ყველა წავლენ გადასამზადებლად და ფასს დაარეგულირებენ. და მაშინ ამ შემთხვევაში თავად ჩინეთი თუ გადაწყვეტ საკუთარი წარმოებას, გულისხმობ თავისი ბრენდი გამოუშვეს, როგორ უნდა გაუწიოს კონკურენცია? იგივე დავუშვათ BYD-ის შემთხვევა რო ავიღოთ და სტატისტიკა არის, რომ ყველაფერი რჩება მარკეტინგი. ბაზარი, მარკეტინგი და გაყიდვების შემდგომი მომსახურება, ვისაც უკეთესი იქნება, ის გაიმარჯვებს. რაც შეეხება ფასს, ანუ მაინც ამბობთ, რომ ფასი არის დაბალი. საქართველოში შემოსული ჩინური მანქანების ფასი როგორია? აი რო ავიღოთ შედარებით, აი ტესლასთან შევადაროთ და პირობითად თქვენ რაც შემოყავთ, სხვაობა რამდენია ფასში? და ხარისხში, ანუ რა სხვაობა, რა განსხვავება? აი მე რომ მაგალითად მინდოდეს ავტომობილის შეძენა, რატომ უნდა შევაჩერო არჩევანი ჩინურ ელექტრომობილზე და არა მაგალითად ტესლაზე? დღემდ ვთქვით, რომ ტესლა გამოდის ჩინეთშიც და ამერიკაშიც. ეხლა აკეთებენ ქარხანას თურქეთში და ბერლინში და გერმანიაში. თქვენი არჩევანი იქნება იგივე მოდელი სად დამზადებული იყიდოთ. თორემ ფასშიც იქნება სხვაობა. ეს რაც შეეხება ამ მოდელს. შესაბამისად, ჩინური მოდელის შემთხვევაში ჩინური სახელით გამოშვებულ ჩინური ბრენდები, რომლებიც დარჩენებიან ბაზარზე, იქ ძალიან დიდი რყევები მიდის, ხო, ზოგი იხურება, ზოგი იხსნება. ვინც დარჩებიან ბაზარზე და უკვე არიან, რომლებიც ევროპაშიც კი იყიდება, არაფერი დიდი განსხვავება არ არის. თქვენ უბრალოდ მარკეტინგულად იცით, რომ პირველი იყო ტესლა, თორემ ბევრი მოდელი ჩინური ახლა პრემიუმში რომლებიც გადის, ბევრი თავით ჯობია უკვე ხარისხითაც და გამავლობითაც 1000 კილომეტრამდე გადიან უკვე. ერთი დატენვით, ასე რომ მან ცოტა მეტი მოკვლევა დაგჭირდებათ სანამ ავტომობილს. ხო, მაგრამ ამ ეტაპზე მაინც ეხა არა მარტო ჩემ შემთხვევაში, ბევრი შემთხვევაში ბრენდი მაინც მუშაობს. კი ბატონო. მე გეტყვით, დღან ეს თემა ვთქვით, მაგრამ გვინდა გირჩიოთ, რომ გაიკითხოთ იმ მოდელის ყიდვა, რომ თუ გადაწყვეტ რომელიც უნდა იყიდოთ, აქვს თუ არა შემდგომი მომსახურება საქართველოში. ხო, აი ეს შემდგომი მომსახურების თემა. შემდგომი მომსახურება თქვენ იღებთ ვალდებულებას, რომ თუ ის მანქანა გაფუჭდება, უფასოდ ვერავინ ვერ გაიკეთებს. ეს სადაც მიდიხარ, ან თუ ვყიდულობ, სადაც ვყიდულობ, იქ უნდა ვიკითხო, რომ შემდგომი მომსახურება როგორ არის და აი ესე მაგალითად ყველა კუთხეში რო ახლა ავტოსერვისებია გახსნილი ნებისმიერი მანქანის სხვადასხვა, ასეთი არ არის ჩინურ მანქანებზე ამ ეტაპზე? ანუ რატომ არ მოხდა ამ ბაზრის ათვისება? არ არის მოთხოვნა? არ შემოდიან ჯერჯერობით ეგრე პრემიუმ ბრენდებს ვიძახი მაგალითად, არც Tesla აქვს, არც BYD-ია, ოფიციალურად ვიძახი. არც Chery-ა, არც NIO-ა, ის ბრენდები, რომლებიც ევროპაზე აკეთებენ ფოკუსირებას, ჯერ პატარა ბაზრებზე არ გამოდიან. ქონდა ჩვენ სულ ყველასთან ქონდა ლაპარაკი. რატომ ძვირია თუ? არა, როგორ არის, იცით, მაშინ რეგიონზე უნდა გამოვიდე. საქართველო ძალიან პატარა ბაზარია, მაგალითად 1000 ავტომობილს მარტო ერთ შეკვეთას აკეთებს დიდი ქვეყანა რა. ხო, ესე რომ ჩვენ სულ 2000 გავყიდეთ. შესაბამისად, მან რეგიონს უნდა შეხედონ, რეგიონში უნდა დაენიშნოს ალბათ ერთი დილერი და სამივე ქვეყანა შეიძლება გამოვიდეს მაგათთვის რაღაცა მნიშვნელოვანი და ამის გარდა ჭირდება თვითონ, ახლა ჩვენ ხო რეგიონს კი გვიყურებენ როგორც კავკასიას, მაგრამ ყველას თავისებურებაა. მაინც თავისებურება აქვს. ენის საკითხებია მანქანაში რა ენები უნდა იყოს. ზოგი ჩინური ენა მხოლოდ და უნდა გადააკეთონ ან რუსული ან ინგლისური. აი ეგ მთელი ამბავია. მაგალითად სომხეთში შეიძლება დილერმა მოსხოს სომხური ენა ჩამიწერე და ამას ჭირდება ბევრი ნიუანსია და არ ნიუანსია და ნიუანსია გამბაჟებების მხრიდანაც. ხო, სხვადასხვანაირი გამბაჟებები ამ ქვეყანას. ყველას შესწავლა უნდა. ბაზრებს იკვლევენ და მერე თუ გადაწყვეტავენ ბაზარის შემოსვლას ამ კომპანიაში, რომელიც ამას გადაწყვეტს, იქნება სპეციალური გუნდი, რომელსაც უნდა გადაუხადონ ხელფასი და უნდა დააფინანსოს ამ შემოსავლებმა, რომ აი ზუსტად გაყიდვის შემდგომი მომსახურებასაც ქვია ნაწილები და სერვისი ამ გუნდმა გაუკეთოს ამ დისტრიბუტორს. აი გამბაჟების თემა ახსენეთ და საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში არის შესაბამისი კანონმდებლობა, თუ ახალ მანქანა შემოგყავს, გამბაჟება არის ძალიან იაფი, თითქმის კაპიკები, ასე ვთქვათ. ელექტროსი. ეს ეხება ვრცელდება ჩინურ ავტომობილებზე, ანუ ნებისმიერზე, რომელიც მაშინ ეს გამბაჟების თემა რატო უნდა იყოს? თუ სხვა რეგიონში, მაგალითად სომხეთში, აზერბაიჯანში სხვანაირად არის. ნუ რაღაც გადასახდელები მაინც არის განსხვავება, მაგალითად სომხეთში რამდენიმე პროცენტი ემატება, ჩვენთან ნულოვანია, იქ ემატება მაინც ეკოლოგიას ეს გადასახადს ეძახიან. აზერბაიჯანში 5%-ამდეა, ჩვენთან ნულოვანია. ნუ აი ეს განსხვავება მაინც არის და ფასზე მოქმედებს. მერე ფასი ხო უნდა დადგეს ისე, რომ ინფლაცია არ მოხდეს. ინფლაცია რა არის? თუ სომხეთში მანქანა შემოვიდა და აქ უნდა გაყიდვა, აქაც არის იგივე დილერი, ერთმანეთს არ უნდა დაეჯახნენ და მთელი კონფიგურაცია ადასალაგებია. ეს მარტივი არ არის. თქვენ კანონმდებლობა, საკანონმდებლო რეგულაციები ახსენეთ, ანუ ხო არ ფიქრობთ, რომ იმისათვის რომ დავშვათ ეს ჩინური ავტომობილების ბაზარი უფრო საინტერესო ქართული ბაზრისთვის საინტერესო იყოს, რამე საჭიროა რამე რეგულაცია დამატებით. ხო არ გაქვთ მსგავს, ხო არ დიდი ხანია ამაზე ჩვენ საინტერესო რა, აი მაგალითად რომ მთავრობა, მოდი ეს შევხედოთ. სამთავრობო შესყიდვები არის სადღაც 40% მთლიანი ბაზრის. აი რამდენიმე წელია ესე უყურებთ. ყველა ვცდილობთ, რომ რაღაცა ტენდერი მოიგო და რაღაც გაყიდოს. ხო, მაგრამ ზირთადად ავტოპარკი არის ევროპული და დიახ, და შესაბამისად ჩინურს არ ყიდულობს მთავრობა, მიუხედავად იმისა, რომ სტრატეგიული პარტნიორები გავხდით და ბევრი რაღაც პლუსები გვაქვს, გზებსაც გვიშენებენ მათ შორის. ავტომობილი არ უნდათ. ნუ წელს მოვახერხეთ რამდენიმე სატვირთოს განხრით, არა სამსუბუქი ავტომობილების განხრით, რამდენიმე მოსინჯეს სხვათა შორის და ძალიან კმაყოფილები არიან, გავყიდეთ აი მიკროავტობუსის ტიპის და 5 ტონიანი ვთქვათ, აი სატვირთოები მოსინჯეს და იციან რომ ანუ ჩინურია და კარგია, ეს ჯერ ვერ მუშაობს, ასე ვთქვათ. მთავრობასთან ხო, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, მუშაობთ და აი ეს კანონმდებლობა, რომელიც 2014 წელს არის მიღებული, მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია, იმიტომ რომ იქ წერია, რომ მხოლოდ ევროპული და იაპონური და ამერიკული კრაშ-ტესტი უნდა ქონდეს მანქანას, მთავრობა მიყიდოს. ზოგ ჩინურს აქვს ესა, ზოგს მაგალითად აქვს მხოლოდ ავსტრალიური. ავსტრალიური რატო? იმიტომ რომ ავსტრალია დიდი ბაზარია და იქითაც გადის მანქანები და აი აქ არის უბრალოდ რაღაცა გასაკეთებელი იმისთვის, რომ შევძლოთ ჩინური ავტომობილების გაყიდვა და ეს იქნება მინიმუმ 30%-ის ბიუჯეტის დაზოგვა. და მივიღებთ იგივე შედეგს. და ამას სჭირდება საკანონმდებლო ცვლილებები და შესაბამისი წინადადებებით მიმართეთ უკვე და არის მოლაპარაკება ამ საკითხებზე. არის მოლაპარაკება ზეპირი და პარლამენტის ცვლილება ახლა ველოდებით, რომ ეს ცვლილება რო შევიდეს იმ ბრძანებაში, პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს. გასაგებია. ისევ რო დაუბრუნდეთ თქვენს კომპანიას, თქვენ იყავით ერთ-ერთი პირველი, ვინც თუ ელექტრომობილების შემოყვანეს. ელექტრომობილები დავიწყეთ 2016 წელს. გვაქვს ისეთი მომსახურება, რომელსაც ვეძახით გაყიდვების შემდეგ მომსახურება. რამდენიმე ბრენდი გვაქვს ელექტრომობილებს ვყიდით და უკვე გადავდივართ სატვირთო ელექტრომობილების გაყიდვაზე. უკვე გვაქვს 1 ტონიდან დაწყებული 5 ტონამდე საშუალება, რომ აი ეს დიდი ავტომობილების სადისტრიბუციო განსაკუთრებით გადავიყვანოთ ელექტროობაზე, რადგან პატარა ქვეყნებში და ქალაქებში შიდა მომსახურება თავისუფლად შეიძლება მთლიანად გადავიდეს ელექტროზე. მე არ ვიძახი საქალაქთა შორის, შიგნით ქალაქში რაც მოძრაობს. იმდენს გადის, ვთქვათ, ნებისმიერი სადისტრიბუციო კომპანია, რომ ის წარმოების 300 კილომეტრი რაც აქვს დღეს სატვირთოს, თავისუფლად ყოფნის თბილისის მოძრაობაში ერთ დღეში. მე ღამე მივა დატენის იმაში, რა ქვია, დილამდე და კიდე გამოვა. შესაბამისად, ძალიან ბევრი დიზელი და ფული დაიზოგება და ჰაერი გასუფთავდება. ეკოლოგია. ხო, ნუ ეს დამტენების პრობლემა ასე თუ ისე მაინც იდგა თბილისში, იმიტომ რომ არ არის ის რაოდენობა, რაც სჭირდება და ეხლა თუ არ ვცდები. ხო, ეხლა თუ არ ვცდები, ტენდერი გამოაცხადა თბილისის მერიამ და უკვე შერჩეულიყოს კომპანია, რომელიც ახალ დამტენებს დაამონტაჟებს ქალაქის მასშტაბით. და მაინც როგორ ფიქრობთ, ეს კონკურენტული არის? ეხლა თქვენ ყავთ ბევრი კონკურენტები, ანუ გარდა იმისა, ინტერესით ბიზნესის თუ აქვს ინტერესი თავად, რომ ეს დამტენების საკითხი. არა, დამტენები არა, ჩინურ ავტომობილებზე გულისხმობ. ჩვენი კონკურენცია არის, ჩვენ ვეძახით ესე grey dealer-ი. Grey dealer-ი რას ნიშნავს, რომ აი თქვენ რო თქვით, რომ ყველგან იყიდება ჩინური მანქანა. ეს ჩვენ ძალიან დიდ სტაფს ვინახავთ. გვაქვს შოურუმები, გვაქვს სერვისის ხალხს ვინახავთ. ყველა და ეს ზედნადები ხარჯები, რა თქმა უნდა, ჩვენთან იგივე ავტომობილი ცოტა ძვირია, ვიდრე ვთქვათ ქუჩაში რო უყენია და ისყიდეს. აი აქ გვაქვს კონკურენცია თორე. ჩვენ ვიც ფსევდოდილერები ვართ ერთმანეთში მოდელების მიხედვით და ფასების მიხედვით რეგულირდება ისე, რომ ადამიანს აქვს საშუალება იყიდოს იაფიანით, მაგალითად ჩვენი ავტომობილი 15,000-დან იწყება, უფრო პატარა 13,000-დან იწყება, არჩევანის საშუალებას ვაძლევთ და იმან იცის, რომ გარანტიაც მოყვება, მაგრამ იგივე ავტომობილი შეიძლება ქუჩაში რო დგას და პატარა სალონი აქვს და ერთი კაცი მუშაობს, შეიძლება მე რო ჩემთან რო 13 ღის, იქ 12 და 11 ღიდეს. და ესეთი ბევრია, ესეთი ქუჩაში რო უყენიათ, იმიტომ რომ ბევრია კი. ანუ ესე იგი გამოდის, რომ რუსთავის ავტობაზრობაც სავსეა. არის მოთხოვნა ჩინურ ავტომობილებზე. და ცოტა დრო გრჩება გადაცემის დასრულებამდე, რომ შევაჯამოთ ჩვენი გადაცემა, მაინც თქვენ თქვით რა საკანონმდებლო ცვლილება, რა მთავრობასთან ერთობლივი მუშაობა, მაინც აი როგორ ფიქრობთ, უახლოეს აი წლევანდელი წელი დაუშვათ 2024-ის სტატისტიკა, ვიცით 2025-ის არა, იქნება მატება, როგორ თქვენივე კომპანიიდან გამომდინარე არის მოთხოვნა, შეკვეთა და ასე შემდეგ? ჯერჯერობით ეს ამ ორ თვეში ეს არ ჩანს, იგივე შედეგი გვაქვს რაც არ ჩანს, რო თქვა რომ რაღაც ზრდა არის, ვნახოთ, საერთოდ სეზონი იწყება ხოლმე მაისიდან ოქტომბრის ჩათვლით ნოემბერში. ადრე მაგალითად ახალი წელი ქონდა ხოლმე კაი გაყიდვები, ახალი წელი დეკემბერი, იანვარი, თებერვალი საერთოდ ამოვარდნილია. რატომ მოხდა ესე? რა გაუგებარია, ვსწავლობთ ამას, მაგრამ გახსოვთ ალბათ, რომ საახალწლოდ იყო ხოლმე გაყიდვები. ეხლა მანამდე დეკემბრამდე უკვე მთავრდება და ახალი სეზონს ველოდებით უკვე გაზაფხულს. ეს მომწოდებლებისგან თუ ადგილობრივი ეს დალაგდა როგორც ადგილობრივი შეკვეთების ამბავი გაიზარდა, შეკვეთებს ასე ვეძახი. ადრე იყო რომ მოდიოდა ეგრევე ვიყიდოდა, ეხლა ხალხი ელოდება ხან შეკვეთას აძლევს რაღაცა და გადანაწილდა ეს ვადები რა. და პლუს კიდე ომის მერე წარმოებლებს გაუჩნდათ პრობლემები, რომ ჩინელებს განსაკუთრებით შევიდნენ, მოგეხსენებათ, დიდი ბაზარია რუსეთი და მაგალითად ადრე თუ იქიდან ქონდათ 100 მანქანის შეკვეთა, ეხლა აქვთ 1000 მანქანის შეკვეთა და საქართველოდან რო აძლევ სიტყვაზე 50 მანქანის შეკვეთას, ძალიან დიდ რიგში გვიწევს დგომა. ანუ მოთხოვნა არის გაზრდილი ჩინურ ავტომობილებზე მსოფლიოს მასშტაბით რუსეთის რუსეთიდან გავიდნენ დიდი ბრენდები და შევიდნენ ჩინელები. და იქ მოთხოვნა არის გაზრდილი და ფასი არ გაზარდა მერე ამ მის მოთხოვნა როცა იზრდება და მიწოდება ნაკლები. რაც მეტ საწარმოებ, უფრო იაფიჭდება. ანუ ეს ბიზნეს კანონი ამ შემთხვევაში არ მოქმედებს. არ გაზარდა, უბრალოდ გაგვეზარდა დრო. თუ 3 თვეში ჩამოყოდა 4-5 თვე უნდა ყანდახო. და მაგალითად ახალი მანქანის შეძენის შემთხვევაში თქვენ თქვით დაახლოებით 13-15,000 დოლარი, ხო, საშუალო ფასი. აი ისე რომ დავუშვათ იწყება მანდნან. ეს რამდენი ხანი შეიძლება ამ მანქანამ დავუშვათ ისე იმუშაოს, რომ რაიმე სერვისი არ დაჭირდეს, რა თქმა უნდა თუ რაიმე შემთხვევა არ მოხდა. ბადა როგორ აქვს? ერთი წელი 5 წლიან გარანტიას ვაძლევს. 5 წლიან გარანტიას. ბატარეის შემთხვევაში და ძრავის შემთხვევაში შესაბამისად ჩვენთან უკვე არიან მანქანები, რომლებიც უკვე დიდი ხანია დადიან და თვითონ ქარხნის მონაცემით შეიძლება ვთქვათ, მე არ ქონია ჩვენ ესეთი შემთხვევა, რომ 5 წლის მერე საშუალოდ 15% აკლდება, ვთქვათ, თუ უნდა გაევლო 500 კილომეტრი, შეიძლება გაევლო 15% ნაკლები. თუმცა აქ პრობლემა არ არის, რადგან უკვე 5 წლის მერე შეიძლება გაყიდო ეს მანქანა და ახალი შეიძლება ჩაანაცვლო, რომელიც ტრეიდინგს ვაკეთებთ მაგალითად ჩვენ. მოგვიყვანდა ჩვენ იმას გავყიდით და ახალს მოგცემთ. თქვენთან შეუძლიათ რომ გაყიდო? იგივე ბრენდის მოდელს ვიბარებთ და ახალს ვაძლევთ. და მერე თქვენ ამას სად რეალიზაციას სად უკეთებთ? ადგილობრივ ბაზარზე თუ და როგორც მეორადს ისე ვყიდით, კი ბატონო. და უფრო რა თქმა უნდა ნაკლები ფასზე. და მეორადზე უფრო არის მოთხოვნა თუ ახალ მანქანებზე? მეორადზე არის მოთხოვნა უფრო ჰიბრიდულზე და ბენზინზე, ჯერ ელექტროებზე არ არის ესეთი მოთხოვნა მეორადზე. ჰიბრიდული უფრო იაფია. არ ვიტყოდი. ბენზინზე ძვირია. და დიზაინი როგორია დაუშვათ ამ ევროპული მანქანებისგან განსხვავებით ჩინური ავტომობილების მიახლოებულია თუ განსხვავებულია? ძალიან წინ წავიდნენ დიზაინით. იმიტომ რომ უკვე აქვს იმის საშუალება რომ კაი დიზაინერები დაიქირავონ და რამას თქვი და ისეთ დიზაინებს აკეთებენ აი ჩინური ავტომობილების გამოფენაზე რომ მოხვდეთ აი განცვიფრებული დარჩებით ისეთი დიდი განსხვავება ესეთ ცნობილ ბრენდებთან მიმართებაში. ამ დიდი მომავალი აქვს როგორც ჩანს ჩინურ ავტოინდუსტრიას და კონკურენტები. დღეს უკვე შეიძლება ვთქვათ, რომ პირველები არიან. მსოფლიოში. თუნდაც ევროპაში და ამერიკაში. გასაგებია. 30 მილიონი გაყიდეს შერშან. 30 მილიონი დოლარი. მანქანა ჩინეთიდან მთელი მსოფლიო და ხო და აქედან რუსეთის წილი რამდენია? არ მეგეტყვით, მაგე არავინ არ იცის. გასაგებია. ცოტა რთული ამბავი. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ცენა ავტოჯგუფის ხელმძღვანელი გია ალიხანაშვილი იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე დღეს არ გემშვიდობებით, მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრით შევხვდებით. მადლობა.